6 ნოემბერს PMI-ის ღონისძიებაზე გენგული იქნება ერთ-ერთი სპონსორი, უფრო ცლად PMI-ის ორგანიზატორი ირინა მოგიყვებათ ამ დღის შესახებ. გლობალურად აღინიშნება მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში და ამ დროს რა თქმა უნდა ჩვენც არა ვართ გამონაკლისი და აღვნიშნავთ თბილისში Holiday Inn-ში, სადაც შევხვდებით არაერთ პროფესიონალს, როგორც პროექტის მართვის მენეჯერებს, ასევე სხვადასხვა სექტორის და სფეროს პროფესიონალ წარმომადგენელს, სხვადასხვა ორგანიზაციას, რა თქმა უნდა, გენგულს ერთ-ერთი ჩვენი პარტნიორია და სპონსორი, ასევე გვყავს ისეთი ორგანიზაციების სპონსორები, როგორც არის საქართველოს ბანკი, CMC, Wise-ის დაზღვევა, HR School-ი და ასევე Business Georgia და მათთან ერთად ჩვენ შევხვდებით 200-ზე მეტ ადამიანს, პროფესიონალს, რომელიც არის დაინტერესებული პროექტების მართვით და ექნებათ შესაძლებლობა გააზიარონ თავიანთი გამოცდილება, მოусმინონ ძალიან საინტერესო სპიკერებს და გამომცველებს და საგამოფენო სივრცეში ასევე გაეცნონ ერთმანეთს და გააზიარონ ასე ვთქვათ თავიანთი პრაქტიკები სხვადასხვა მიმართულებით პროექტების მართვაში. გენგულთან არ შემიძლია არ ვახსენო, რომ გექნებათ პრემიუმ შეთავაზება, რომელსაც მხოლოდ ადგილზე მიიღებთ 6 ნოემბერს PMI-ის ღონისძიებას. ველოდებით.